გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მოგესალმებით ოღონდ ჩემგან ცოტა უჩვეულო ამბულაში. დღეს უნდა მოგიყვეთ ისტორია თუ რა მოხდა ორი თვის წინ. უბრალოდ რა დაიწყო ორი თვის წინ. დავიწყოთ ისტორიის მოყოლა. Ჯერ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ბატონ გუკას. Thank you so much my friend. აი, იმენაძე მახა. მოკლედ, დაახლოებით ორი თვის წინ გადავწყვიტე, რომ მეყიდა ვიდეო კარტა. Da, როგორც იცით, აი სტოკებში არ არის არც ერთი ვიდეო კარტები, ახლები აღარ გამოდის და თუ ყიდულობ, ანუ დაიყიდო საქართველოსში, რაღაც ახლები და ღირს იმდენი რომ თქმაც, რა ვიცი, თქმაც მეზარება, მოგდე ციფრების და თქვა შეიძლება ვიღაცა მარიცოდეს საერთოდ და გადავწყვიტეთ, რომ ვიყიდა eBay-ზე. Მოკლედ, ველოდებოდი ისეთ მომენტს, როცა ჩავარდებოდა ისეთი ვიდეო კარტა, რომელიც ჩვენ გვინდოდა, ზუსტად ის მოდელი, რომელიც ჩვენ გვინდოდა. Მოკლედ, დადგა რაღაც რომელი რიცხვი, ყალბათ 4 რიცხვი იყო. ახლობით თვის დასაწყისი იყო. ოღონდ რომელი თვის დასაწყისი იყო, უკვე იმდენი ხანი გავიდა, რომ აღარ მახსოვს. დაახლოებით 2.5 გავიდა და აი დაახლოებით გეუბნები, მე ზუსტად მართლა დედას ფიცა ვარ არეული მაქვს უკვე. Მოკლედ, დადგა ის მომენტი, რომ ვიყიდა ვიდეო კარტა. eBay-ზე შევედით, ვეძებ აუქციონებზე ვიდეო კარტებს და გაიჩნდა ერთი ძალიან კარგი მოდელი, ძალიან მაგარი სელერი. Da, უკვე იწყება აუქციონი რა, ველოდებით აუქციონს, სელერი გადავამოწმეთ და და 16 წლის აკაუნტი ქონდა, 16 წლის წინანდელი აკაუნტი ქონდა, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე სანდო ტიპია, მე უკვე შევამოწმეთ შეფასებები, 100%-იანი შეფასება ქონდა და ქონდა 300 ფიდბექი. 300 ფიდბექიდან 300-ივე იყო 100%-ით კარგი, პოზიტიურია. მოკლედ, მოხდა ეგეთი რაღაც, რომ ვიდეო კარტა მოიგეთ აუქციონზე $1450 და მაშინ იმ დღისითვე იმ საღამოსვე გადავუგზავნეთ სელერს ფული, ჩაურიცხეთ ჩერეს PayPal-ი, PayPal-ით ფულიშით მე მომპატიეთ, PayPal-ით ჩაურიცხეთ თანხა და იქ eBay-ზე როგორ არის ცით, როცა მყიდველი ყიდულობს ნებისმიერ ნივთს, შეუძლია მყიდველმა ეგრევე დააჭიროს ship-ს, დაship-ს, ანუ რო დაship-ულე, მე გამომიჩნდება, რომ ამან წაიღო ნივთი ფოსტაში. ამან დააწვა ამ დაship-ს და всё, ჩვენ გონია, რომ ვიდეო კარტა არის გამოგზავნილი. აა გამოგზავნილი, ის გამოგზავნილი. მოკლედ, ველოდებით 1 დღე, 2 დღე, 3 დღე, 4 დღე და tracking number-ი არ გვიჩანს. რა არის tracking number-ი, ალბათ შეცოდინებათ და ვიცი არის, გეტყვით, რომ tracking number-ი არის რაღაც ციფრები, ნომერი, რომელთა შეიძლება გაიგო შენი ნივთის სად არის, სად მდებარეობს, წამოვიდა ფოსტაშია, თვითფრინავშია თუ სად არის. მოკლედ, ეგ tracking number-ი არ გვენიჭება. ავდექით და მივწერეთ sellers. და selleri გვწერს ესეთ რაღაცას. შენ და ვიღაც მესამე ტიპი, სახელად Soltut, ანუ აკაუნტის სახელი არის Soltuti, ერთად ჩალიჯობთ რაღაცებს და ჩემ დასკომოს ცდილობთ. და ამ ვიდეო კარტას აღარ გიგზავნიო. ეგ ჰა? What? და ვეუბნებით რომ ანუ სულ ყველაფერს თავი დაანებო. კაი, ვიღაცა მე და ის ვიღაცა ერთად ჩვალიჯობ. თქვა ჩვალიჯობ, ან ვიღაც მესამე პირია და რაღაცებს სკამერია ვიღაცა და ცდილობს რომ მისამართი შეცვალოს და იმასთან გაიგზავნოს. ეგა ნახეთ რა ხდება. მე აი ხო ვინც ვურეთ მაყურებელო, მე თქვენგან ყიდულობ ნებისმიერ ნივთს, აი ამას, აი ამ რაღაცას. და მე შენ ფულს გირიცხავ და წარმოიდგინეთ ვიღაცა მესამე ტიპი, ვიღაცა ჯუმბერი გირეკავთ თქვენ და გეუბნებათ. ან გწერთ თქვენ და გეუბნებათ, რომ აი ეს ნივთი რო იყიდაო იმანო, მე რო ვიყიდე, ლევანიმ რო იყიდე ეს ნივთიო. მე გამომიგზავნეო. ჰა? ანუ რატო უნდა გავუგზავნოთ, ხო? ანუ კაკ მინიმუმ მე ხო მაინც უნდა დამირეკო? ან მომწე რომ მითხრა რომ ანუ ის ვინ არის, რა უნდა? და ადგა იმ ტიპმა არც ვიდეო კარტა გამოგვიგზავნა და ფულიც თვითონა. ანუ ეხლა ისე დარჩოთ რომ ფული არც ფული მაგ და არც ვიდეო კარტა. რა ხდება ეხლა? წერთ, ეგრევე დავანებეთ იმას თავი რომ მიხვდით რომ შეუგნები და დებილია, ვერაფერს ვერ ვაგებინებთ, აი ვაფშე ვერაფერს ვერ გავაგებინებთ, წერდით, რავი, აი რა. იმენა ფსიქიკურად შეფშალა ტიმო. ავდექით eBay-ს მივწერეთ და eBay-მ ბაზარი არ არისო, მე ყველაფერი რომ მოყვეთ, არანაირი პრობლემა არ არისო, ყიც თანხაო, დაგიბრუნდება თუ უბრალოდ ცოტა ხანი დაგველოდითო. გადის ცოტა ხანი. გადის ერთი კვირა, გადის ერთი კვირა და ორი დღე, სამი დღე, ხუთი დღე, გავიდა ორი კვირა და eBay შევიდა eBay-ზე და eBay-ის აკაუნტი დაბლოკილი. რა ხდება ჩვენთან, ხო? eBay-ის აკაუნტი მოკ დაბლოკილი. წერ eBay-ის.
რო რა ხდება, ანუ არც ფული გვაქვს, არც ვიდეო კარტა გვაქვს და eBay-ის აკაუნტი გვაქვს დაბლოკილი. კარჩი eBay გწეს ესეთ რაღაცას, რომ თქვენო ძალიან ბევრი დაღოვანი ფიქსირდებათო და ამის გამო თქვენ დაგებლოკათ eBay-ის აკაუნტიო. და მიზეზი რა არის, ვარ წერტ მიზეზი, რატო დაგიბლოკეს? ვეუბნებით რომ რატო დაგიბლოკეთ, ანუ არც ვიდეო კარტა მაქვს, არც ფული მაქვს და eBay-ის აკაუნტიც არ მაქვს. ანუ მე ლეგალურად ვიყიდე, ჩავრიცხებული და არ გამოგზავნა იმან, ხო? ანუ ის ვიღაც სორტოტი რაშია, რაში მაინტერესებს. მე ფეხებზე მიდედი, იმას ფეხებზე უნდა დაიკიდებინა, ხო? და ესეთი რაღაცა მოხდა, ანუ იმენა არანაირი, აი ვერანაირი კონტაქტი, კომუნიკაცია ვერ დავამყარეთ ვერც eBay-სთან, ვერც იმ ტიპთან. Da, mereu cu eșevedit Facebook, grupepsi, s-a dat Windows, Wikitra, nu e ce-i nici mogul ăla, dar vin metui, ca este gamot stilit, e bine, dar romesc să-i straga ce-mi trebuie conio. Turme, eBay este traga să sa chete. Egit ce-mi trebuie, zalme, beuri, copilau, dar mehla, eBay, tanharul, da mi brunos, eBay, tavisi, gibi, dar nu da moi os puli, dar momces me, da mere, eBay, unda ca uide sim tip tan, cam hidivel tan, dar im gamot idos unda gamot os puli, rați ali zalia, didi, problema da sakme magatvis. Da adgnen daezarat, mogvides ragatsa shari ro vitom ragatsa iseni dargoebi khonda, ai saif tarafi dargova khonia arazdros eBay-s akauntze. Tan chem megobris akauntit gamoitsa, chem akauntit amizoda gamometsa, imetoro shepaseba su ori mak eBay-ze. Anu orive pozitivulia, magaram ori shepaseba magda chem megobars, chem zmakats zalyan didi khnis akaunti khonda, kargi shepasebebi da as shemde. Მოკლედ ვერანაირი ეგეთი რაღაცა მოხდა, რომ დავჭით აერში. უკვე ხა გადავედით PayPal-ზე. კიდევ კარგი, რომ PayPal-ით გადავიხადეთ. PayPal-ს მივწერეთ, აი გრევე. პასუხი დაგვიბრუნეს იმ დღისითვე, 2 წუთი დაგველოდეო. მე 2 წუთის მერე მოგვივიდა მესიჯი, რომ ეხლა ჩვენ გადავრეკავთ, გადმოვრეკავთ ხოლმე ხოლმე სვიაზები, რაღაცები eBay-სთან და სამ დღეში ფული ჯიბეში გექნება. გავიდა სამი დღე, სამ დღეში ჯიბეში ფული გვაქვს. CEO e care am avut sutit, ma droba Elon, ți-ar ți Elonia, mă de care PayPal is owner, da? Thank you. SpaceX, da, asta. Mă tu ramă mă gine dare că ți mau, bazare, da că ხმარი თუ გაგაფრე. Ხო და მერე უკვე დავიწყეთ ვიდეო კვატის ძიება, ახლის. ისევ და ისევ ვიდეო, ის ვიდეო გარდა ისევ და ისევ eBay, სხვა გამოსავალი ნამდვილად არ არსებობს. ხო და ვიპოვეთ ერთი ვიდეო კარტა, ვი კარგი სელერით. Da, ვიყიდე, მოვიდი $1,350-ად. პლუსი გამაჟები რაღაცები და всё, დაშიბა იმან, ამოვისუნთქეთ tracking number-ი მოგვენიჭა და ეხლა გამოვიწერეთ CAMEX-ით. მითხარით CAMEX-ი არის გადაზიდვების კომპანია, როგორც USA თუ Georgia. აი მან იწება stage 2 უკვე. აი მე სად გავყავი თავი? 3 ჯერ გადაიდო რეისი, 3 ჯერ. ერთი კვირას უნდა ჩამო 4 წუთი უნდა ჩამოსულიყო გადაიდო, მერე ერთი კვირის მერე უნდა ჩამოსულიყო გადაიდო, მერე კიდე ერთი კვირის მერე უნდა ჩამოსულიყო გადაიღო და დღეს ჩამოვიდა. აი ეს CAMEX-ი თერაპია ჩამოიტანოთ. რა ვქნა, მაიძულეთ ძმაო. აი ხა რატო, იცი ამას ვაფშე არ გიტყოდი, მაგრამ რა თემა არის, იცი CAMEX-ი რო გამოვიწერე, ტიპები ან ისეთი დაუნები არიან და ისეთი დებილ კომპანიასთან თანამშრომლობენ, ამ ჩამომტანი კომპანია ვინც არის, რომ აი ხა უკვე მე გამოვიწერე 4 რიცხვი, არა, მნიშვნელობა რომელთვის 4 რიცხვიო, 4 რიცხვი გამოვიწერე, 4 რიცხვის რეისები უფრო გვიან ჩამოვიდა, დღეს ჩამოვიდა, ეს ვიდეო რო დაიდება, თუ დღეს დაიდო, ანუ ერთი დღის ის იქნება რა პლუს მინუს. დღეს ჩამოვიდა და 10 რიცხვის რეისი უფრო ადრე ჩამოვიდა ვიდრე 4 რიცხვის და პირველი რიცხვის რეისი. ანუ აი ტიპებმა აი როგორ აურიეს გარეკის, იცი აი ვერ აღიხსნით. და მოკლედ აი ესეთ ამ შარში გავყავი თავი და როგორც იქნა ამდენი ხნის როდინის შემდეგ ვიდეო კარტა ჩემთანა და შეგვიძლია უკვე დავიწყოთ, შეგვიძლიათ, არა, შეგვიძლია უკვე დავიწყოთ ოპენინგი. RTX 3080 Evgasi FTW3, რომელიც Evgas ოფიციალური 3-წელიანი გარანტიით იმყოფება. დალუქულ მდგომარეობაშია. ქახნული ლუკი ადევს და შეგვიძლია უკვე გავხსნათ და გავაკეთოთ ამის unboxing-ი. როგორც კი და მოვედით აქამდე. ძალიან დიდი ხანი ველოდე. რამდენი ხანი თან ჩემი ვიდეო კარტა გავყიდეო მეთქი, ანუ თან სუს პირველად გავყიდე, იმ დროს გავყიდე, როდესაც მე პირველივე ვიდეო კარტაზე დავისვა ჩალენჯი იმას, ის სანამ გადამაგდებდა, მე მგონა რომ მალე ჩამოვიდოდა. მოკლედ აი ესეთი ამბები
მოხდა. დავაიც დავსნათ. Вообще ხარ რა ფერი არის შენ? ან გაფუჭებული რო იყოს. Ой, მე. О галче. Давай. Let's go, my friend. Let's go. Опа. Დავდოთ. Сайдан იხსნება. Сайдан იხსნება. Ай. Давай. Оп. Арафеди ჩანს. Ава. Პირველი წინდა ინა. ჩანებიენ. Пара Евгас лого. Ეს ძალზედ მნიშვნელოვანი საბუთები, რომელიც აუცილებლად დამჭირდება. ეს სამაგრი. ვიდეოკარტა მძიმეა და მაგ პომპში ყუაზე ხარ დაჭირდება სამაგრი. Давай, მოვიღოთ. ნახოთ თუ როგორ გამოიყურება. Victor Ram Simzimia Huar Gada Bicho Ama shekhede chin gamkhel ai titeb mag rogor gitkhda ai zaan didi kheli mak ra ai titeb mag zaan zeli da ai shekhede pos da ramkhel da ram sigani zaan zaan didi odi al tantot tant pet chota khet da gaxna es cheni GPU Do not touch my car. Don't touch my car. Opa. Randomi khani gelodi bicho. Chemi. A dendi Sonic. A Nintendo si. Bicho rakatsia shekhedet chemiga. Ekhalo damivardis. Es aris RGB modeli top versia Amiga's video kartebis ki ara da zogadat 30-80-ში top versia aris es karta. Ulyamazesia kavochi. Zhan lomozi versia. Amas ro chavdet ikidanats nakhalt. Chota ki gagvizelda video, mana ravi didi khania video var damidia da tkvintan eseti vloguri komunikatsia ar damqarebia. Ასე რომ რატომაც არა მიყურეთ ერთად გავხსნათ ეს ჩვენი უიამაზესი ვიდეო კარტა რა არის? Давай. Что это видео? Опа. Baby. აქ პარკი აკვირია თუ რა პონჩი არის? აქ მეგონი პარკი აკვირი. აი იმეებში ფოტოებში რომ ნახე, აი აქ აი ევგას ლოგოზე აქვს ნაკაწრები რა ყველას და აი აქ ნახე პარკი აკვირია და თითქოს ნაკაწრები აქვს აი აქ. ვიცი რა? ო აი აქ ევგას ლოგოზე. ეგრე ჩანს რომ თითქოს აი ეს ბექპლეიტი ძალიან მევასება ვიდეო კარტებს რო აქ ეგ პლატარა ჩანს ძალიან არ მევასება, აი ძალიან საშინელება. ძალიან არ მომწონს გავაჭი. ეს თუ აუცილებლად ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ძალიან არ მომწონს ეხა ისეთი დაკაწრული პარკი რო აქვს. И да, раз это уже, а когда уже, тогда речь не дана. Арминеру да указу. Ола, эга, аркия. მე რა სწავლე ფუარ რა დავი მე ვაფშე რა ხელმოსაკიდი არაფერი. ოვა, ეგარი. Baby. Оклет, всё, а если გამოიყურება ჩვენი ლამაზმანი. სამი წალი რვაპინიანი კვება ჭირდება, ეხა მე მაქვს 750-იანი კვება Corsair-ის, მაგრამ ნახავ, წდი თუ იმუშავებს ამ კვების ბლოკზე, დავტოვებ. თუ არა და
sau maulo cheltuie. Foarte de când a văzut computerul tău, ciudat, dar da, hot, rugor că mai corebă, dar rugori performanță, dacă mai ceva ce mi-a rămas mai. Pam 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 pam. Ai, ese că mai corebă, ce mi-a rămas mai. Nahe, tra simpatiuri ar seba, șehedit, prostă. Ai, zan mohta, halhu, zan. Mohtomazi cagarari, ai, sasaulia, ai, armogat, ui, tau, ce e greve, ca te este, ca te dying light-i, da, dying light-i, sul bolom de ața ului, hvela peri, ai, absolut, ui, hvela peri, ultra zedava, ai, ray tracing, ultra zedava, ai, da, DLSS-i ar ce-am uitat. DLSS-i albăt gătiți unii mătrați, DLSS-i șe gizile ce au tot calitizea, performanța, ceta grafica sa aclepți, da, FPS gimateps. DLSS-i zgare șe, live-i gava câte, live-i ce au te daje, orca și gau streame, private-ze, FPS-i conda, samot sta hutida, zemot. Absolut urat colegan, dying light, ce-ar mă gândit, dragurit, zalian, magari, mă tohuna dita mașia. Anu, computerism hreiu. Dar ar ce liu cu eravi? Tu și ia pasete. Amaze meti mi-am gândit ai sisuleli, ai mina sruliad, si debile da sisuleli, am și șem de ghiragat modeli irido. În turat cum am unda ragat să ai ișet tip iar ahara, ai otrica monitori și ro, asurmus da otri FPS ghinda, dar ragat se ghiti. Ara, amaze meti ar ghinda, ar ci de batara pești. Ai vap și colet am așirat cu mafia, am conda definitive dișenii, mandat să cai puti gruzeva, mandat să aui ora SPS am dia dioda, poi la prit, că de vreo gata este, nu ca un terip PUBG s-a zli era, cu un ormuz dat procent de sari turte va video carta, am o gleta SM și un urat gama i huleva. Erta de tie harat și izleva, am computer ze gak et test, e sari, ai citeli gana tebe biro, ubrălot citeli da perip sari turte sari gibi era, ai S, da, ai S, sami califeni, da, ai AC, roga ugete, se seti rame LED strepi, ai AC. Covidanat sana tebe, zevit zangana tebe ulia. Ai ce gahedet. Zevit hola peri ragas argibishia, margibishia da, ai es samit sali da, ai es meotre fenit, ota ragas isiali, ara, ara tau se badia. Magie, argibit ce ulia da, ki ide verta de treia ce izleba, te-o sumedi rami max. Da, ihe nevda da, hloibit tot hmeti, tut hmeti. 15 megabyte, anu 15 gigabyte am dia dioda ramis gamoqeneba. Ertadeti ramebi sheizleba shetsvlaro kide 1 16 damado, anu 2 cali 16 ani jobia upro sorat, 4 cali ruyas jobia 2 cali 16 ani. Performansit vincitit rav. Gagebuli mais gekhnemat moklet, ro upro kargi performansit gamoircheva 2 cali rami dedaplatashi. Moklet, sules iqo es video. Ეს მიამ შენიერი ვიდეო ბარათის განხილვით unboxing-ით თუ რავი რაცგინა დიზდარკით დაგემშვიდობებით და ეხა უკვე მთელი ახალი მუღამით ახალი შემართებით დაგიბრუნდებით ხოლმე live stream-ებით gameplay-ებით და აი მოკლედ ეხა ჩათვალეთ რომ რავი იცეთ მუღამზე ვარ რომ აი ვერ აგიხსენთ პროსტა ერთი სუნი მაქვს რომ ეს ვიდეო დავდო რომ live stream-ი გავაკეთო არ მინდოდა პირდაპირ live-ი ჩამერთო იმიტომ რომ ჯერ ეს ვიდეო უნდა დავედო უეჭველი მე უკვე შემოგთავაზებ live stream-ს. აი, რასაც მეტყვით, ნებისმიერ თამას, ნებისმიერ გრაფიკაზე გაგისტრიმოთ. კომენტარებში დამწერეთ პირველი რის სტრიმი გინდათ და გავაკეთებ. ნებისმიერი თამაში, ნებისმიერი რა ვიცი, როგორ გითხრათ? ხარისხში, ხო, ძალიან ხარისხში. ორი კა სტრიმს დაგიდეთ, ხა მეტი რა გითხრა, ჩემი გარი. 60 FPS-ში. ალა, დაგემჩნდებით. მომავალ შეხვედრამდე. Bye bye. Like-ia და გავიწყდეთ და არხი გამოიწერეთ. Arhise, gamuncerebi, ar mumatebia, elica, da, nahevarie. Ho, engat, ce mi-i dit, homna, ikneva. Ce da, gava activul, arhi, gamuacu, schlot, es ikneva, ce mi-i gamuacu, schlebeli, arasulieri, arseva. Aies. Aba, bye bye.